გაზეთი გურია, ნიუსი, ჟურნალისტზე, ზეწოლის, ფაქტზე, იუწყება, გამოცემის, ვებ-გვერდის, ინფორმაციით, ჩოხატაურის, მაჟორიტარი, დეპუტატი, კორნელი, კუკულავა, ჟურნალისტ, ნატო, გოგელიას, ანგარიშსწორებით, ემუქრება. გურია, ნიუსის, ვებ-გვერდზე, დეპუტატის, მუქარისშემცველი, ვიდეოცაა, განთავსებული. აი, რომ ვიშვათ, ამის გამო აქციაზე უნდა გავიდე? კიდე გეუბნები, ჩამოვალთ. რაც საჭიროა კიბადორე, მე შეხვარგორია გუშინდელი ვარ, ვარ ვამბობ, არაფერს არ გეუბნები, იმიტომ რომ სტატუსი მაქვს, ისე ცოტა უხერხულია ჩემგან ვარ. ეს სტატუსი თა, ლაპარაკი. მე გავიზარდე ოზურგეთში და ძალიან წარსული ვიცი აბსოლუტურად ადამიანებს იქა მათ შორის ნატო გოგელიას. მე რაც საჭიროა. როცა იქნება საჭირო, ისე დავდებ მასალებს, რომ აიდე გაუკეთე. რატო მეუქრებით ეხლა დადე? შეგდებინა დავასკე, იმიტომ რომ და ანუ შენ ჩემთან არ გამოგივიდე. რატომ მომუქრებით მეთქი? დადე.